Kobuletshi pirveli sajero skola gaixna, romelits 800 mosavlezea gatvili. Igi tanamedrove saskolo inventarita aghturvili. Mosavleebistvis moqobilia biblioteka, damontazhebulia satvaltvalo kamerebi da sakhandzro signalizatsia. Sastalo datsesebuleba sakanondeboda aghmasrulebeli khelisuflebis aromadgileba da atvalieres. Mshenebobistvis byudzhetidan 2 milioni lari daikharcha. Dghesve gaixna aqvis reabilitebuli skolas. Მეგობრებმა პირველად შემოვაღეთ ამ საოცნებო სამყაროს. სოდის ვარდისფერი ტაძრის ნომერ პირველი საჯარო სკოლის კარები. სკოლისა, რომელსაც მომავლის სკოლა ჰქვია. გავარიელი ბავშვები უკვე იქნებიან მათ სკოლაში, პედაგოგებსაც უნდა მიეცეთ საშუალება მოღვაწეობისა. ჯერ ერთი ლამაზია ძალიან სკოლა, გარედანაც, შიგნიდანაც დამატებით კიდევ გოგებს სკოლის ექსტერიერის მოწყობისა და აქაც ვიმუშავებ დიზაინერებთან ერთად. Ხო, შემთხვევაში ეს სკოლა იქნება სამაგალითო სკოლა. თანამედროვე სტანდარტებს პასუხობს აბსოლუტურად. არის აბსოლუტურად ყველა საშუალება იმისა, რომ ბავშვებმა მიიღონ ნორმალური განათლება ნორმალურ პირობებში. წელს 7 სკოლა სკოლის რეაბილიტაცია მშენებლობა დაიგეგმება, ასევე საპანსიონო წლად გამოაცხადეთ წლევანდელი წელი და ორი პანსიონატის რეაბილიტაცია მოხდება აჭარაში.